დაბრუნდეს პირდაპირ ეთერში, დაბრუნდეს ძალიან ძალიან აქტუალური თემით. დღეს ბევრი ოჯახის და არამარტო ოჯახის სასაუბრო თემა. სრულიად იმ პაციენტებს, რომლებიც რაღაც გარკვეულ მედიკამენტს მაინც ყიდულობს აფთიაქში, განსაკუთრებით ისეთ საკუთხებს გულის ხსნართა დაავადებები, მათთვის ეს არის ძალიან ისეთი აქტუალური საინტერესო თემა. მე უსმენ და ეს არის ძალიან ბევრი რამე იკრძალება, ანუ რეცეპტის გარეშე აღარ გაიცემა, რაც მეგონა რაღაც გარკვეულ პრობლემებს შექმნის. პრობლემებს შექმნის, მაგრამ არგუმენტები იმდენად მყარია, რომ ვფიქრობ, რომ დღეს კიდე უფრო გაგომყარდება ეს არგუმენტები. ამაში დაგვეხმარება ჩვენი სტუმარი. რეგულირების სააგენტოს ფარმაცევტული დეპარტამენტის სამართლოს უფროსი ბატონი დავით მაჭარაშვილი გვეწვია. გთხოვთ ბატონ დავით. გამარჯობა. სალამი. ახლა გვინდა რომ მაქსიმალურად ეფექტურად გამოვიყენოთ დარჩენილი დრო და მაყურებელს ავხსნათ რა მოხდება 2014 წლის 1 იანვრიდან. და რატომ დადგა საჭიროება ამისა, რომ ესე აიგზალოს ურეცეპტო პრეპარატების გაცემა? მოგახსენებთ, 2014 წლის 1 იანვრიდან ძალაშედის სრულება წარმოსა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ საქართველოს კანონში, რომლის თანახმადაც მეორე ჯგუფის ფარმაცევტული პროდუქტის აფთიაქიდან გაცემისთვის სავალდებულო იქნება ექიმის მიერ გამოწერილი ფორმა ნომერი 3 რეცეპტის წარდგენა. ასევე ცვლილება უკავშირდება იმ ფაქტს, რომ 2020 წლის 1 იანვრიდან არასრულ წლებზე არ მოხდება პირველ და მეორე ჯგუფისთვის მიკუთვნებული ფარმაცევტული პროდუქტის გაცემა. ნუ რითი არის ახლა ეს ყოველივე განპირობებული? როგორც მოგეხსენებათ, ბოლო პერიოდში ძალიან პოპულარული გახდა, თუ შეიძლება ამას პოპულარული უწოდოთ, ეგრეთ წოდებული სააფთიაქო ნარკომანია, როდესაც ძალიან ბევრი ფარმაცევტული პროდუქტის არათერაპიული დოზით მიღებისას ახალგაზრდები აღწევენ, არა მარტო ახალგაზრდები, ნარკოტიკულ თრობას. ამ პრეპარატებს მოკლედ იყენებენ ისეთ პრეპარატებს, რომელთაგან ძალიან ბევრი მიეკუთვნება მეორე ჯგუფის ფარმაცევტულ პროდუქტს. მოდით მოკლედ განვიხილოთ, რას ნიშნავს პირველი ჯგუფი და მეორე ჯგუფის ფარმაცევტული პროდუქტი. დღევანდელი მოქმედი კანონმდებლობით სამკურნალო საშუალებები იყოფა სამ ჯგუფად. პირველ ჯგუფს მიეკუთვნება სპეციალურ კონტროლს დაქვემდებარებული სამკურნალო საშუალებები, ეს არის ნარკოტიკული საშუალებები, ფსიქოტროპული ნივთიერებები, პრეკურსორები და მათ შემცველი კომბინირებული სამკურნალო საშუალებები. მეორე ჯგუფს მიეკუთვნება ის ფარმაცევტული პროდუქტი, რომლის გამოყენებაც აკრძალულია ექიმის დანიშნულების გარეშე, და მესამე ჯგუფს მიეკუთვნება ეს ფარმაცევტული პროდუქტი, რომელიც გამოყენებას დაშვებული არის ექიმის დანიშნულების გარეშე ინსტრუქციის შესაბამისად. ჩვენ რა ხსოვთ მეორე ჯგუფს? იქნებ გითხრათ, უშუალოდ მეორე ჯგუფში რა პრეპარატები შედის, რომელიც ახლა ფარმაკოლოგიური ჯგუფების მიხედვით ჩამოთვლი, ამ ჯგუფს მიეკუთვნება მაგალითად ანტიბიოტიკები, ყველაზე ისეთ გავრცელებული გულის ზარდთა დაავადების სტეროიდული ჰორმონები, ონკოლოგიური სამკურნალო საშუალებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ურეცეპტოთ აქამდე. ისეთია, ის კანონმდებლობაში 2000 წლიდან ფორმა 3, ნომერი 3 რეცეპტის ინსტიტუტი ჩადებული იყო და თუმცა ეხა ახსრულება მისი ხდებოდა თუ არ ხდებოდა, ეს ცალკე საკითხი არის. 2009 წელს განხორციელდა ცვლილება წამისა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ საქართველოს კანონში, როდესაც მოხდა ჯგუფებად დაყოფა მედიკამენტების, და იქვე 2009 წელს გამოცემული იყო ნორმატიული აქტი, რომლის მიხედვითაც დამტკიცებული არის ფორმა ნომერი 3 რეცეპტის ფორმა და მისი გამოწერის წესი, თუმცა იქ არის გაკეთებული ერთი მონსესური ჩანაწერი, რომ ფარმაცევტს ეგრძალება რეცეპტის აწარმოების შემთხვევაში ფარმაცევტული პროდუქტის გაცემაზე უარის თქმა. ნუ წარადგენდა თუ არ წარადგენდა, პაცი ურთიერთ გამომრიცხავი არის და ეს შეიძლება აიხსნას იმით, რომ თვითონ გათვალისწინებული იყო მკურნალობის პროცესში, თქვა პაციენტის მდგომარეობა, რათა შემცირებული ყოფილიყო მის ფინანსური დანახარჯები, თქვა იგივე ექიმთან ვიზიტის დროს. თუმცა მეორე ჯგუფის ფარმაცევტული პროდუქტის გამოყენებას ახლავს ისეთი რისკის კრიტერიუმები, ისეთი უკუჩვენებები, რომ სავალდებულოა მისი ექიმის მიერ დანიშნა. დაავადებები ხან არ საუბრობთ ანტიბიოტიკებზე და სხვა მათრობელ წამლებზე, ესე ვთქვათ, გულის ზარდთა დაავადებები ძირითადად ქრონიკულ დაავადებად ამატყოფებს ჭირდებათ ხოლმე და რამდენად კომფორტული იქნება მაგალითად სულ რეცეპტით ათვალისწინებს რაღაც? რაც შეეხება ქრონიკულ პაციენტებს, ეს მომენტის გათვალისწინებული არის საკანონმდებლო ცვლილებებში, მოგახსენებთ ნორმატიულ აქტში გაწერილი არის პროექტში, ყოველ შემთხვევაში რომ ეხება ოჯახის ექიმს უფლება გამოწეროს გრძელვადიანი
рецепти, თუნდაც 6 თვიანი, თუნდაც 1 წლიანი, როდესაც ეს ეხება ქრონიკულ პაციენტებს და როდესაც პაციენტი სიმპტომურ მკურნალობაზე იმყოფება ამა თუ იმ სამკურნალო საშუალებით და პაციენტს თავის მხრივ აქვს უფლება, რომ ნაწილი შეიძინოს თავის შესაძლებლობიდან გამომდინარე სხვადასხვა ფარმაცევტულ დაწესებულებაში, სხვადასხვა აფთიაქში კეთდება ჩანაწერი რეცეპტის უკანა მხარეს, რომ შეიძინა გამოწერილი რაოდენობიდან ამდენი რეცეპტის ქსეროას ლიჩება აფთიაქში, ხოლო პირველი პირი რჩება პაციენტს და მას აქვს შესაძლებლობა, რომ მივიდეს სხვა ფარმაცევტულ დაწესებულებაში. გეოგრაფიული პრინციპი აუცილებლად გათვალისწინებული არის ქრონიკული პაციენტი, ყველა სიტუაცია გათვალისწინებული არის, არანაირ პრობლემას პაციენტს არ შეუქმნის, მით უმეტეს ფინანსურ დანახარჯებიდან გამომდინარე. მოკლედ აი განვიხილოთ ის მომენტი, თუნდაც ანტიბიოტიკო თერაპია ვთქვათ, ეხა ძალიან პოპულარული არის დღესდღეობით საქართველოში თვითკურნალობა, ყველა პაციენტი დიაგნოზი შევიჩე, მეზობელმა მიჩია, მეგობარმა მიჩია, მაგალითის თუ შევიტყვი რა, ეხა რომ თვითონ მე მქონდა ოჯახში ისეთი სიტუაცია, როდესაც სამ ერთი იგივე მედიკამენტი ჩემი ოჯახის წევრი იღებდა სხვადასხვა სავაჭრო დასახელებით. ნუ შედეგი რომ მივიღეთ, დავიწყეთ კვლევა და მივადექით, მივედით იმ მომენტამდე, როდესაც მედიკამენტები ერთი ექიმის დანიშნულიყო ორი, თქვა ვიღაც აზრობლები იქნებ და რადიკარდია განვითარდა, წნევა დაეცა და ასე შემდეგ. მე მიხდება, გვანცას არ მომხდება რა, მე რომ ვამბობ, კარგად მომიხდა ეს სამალი, რომ თქვენ არ მოგიხდება რა, თქვა ყველაფერი. აი ეს ხედა ბოლოს ერთი უბრალოდ არგუმენტებზე რა ხომ საუბრობთ, იქნებ მიუბრუნდეთ ისევ იმ თემას, ჩვენ ხსენთ რომ ახალგაზრდები აღწევენ ნარკოტიკულ თრობას. შეგიძლიათ რამდენიმე მაგალითი მაინც დაგვისახელოთ, ანუ რა იგულისხმება ამას, თქვა ერთი წამლის იმაში მიახწეს თრობას? არა, არა, მე რას გულისხმობ, ისე თქვა ერთი პრეპარატიდან, ერთი პრეპარატი მეორე შეერთებით, 10 ტაბლეტის ერთად დალე, რა იგულისხმება? ამ ხდება პუსტარულად გადამუშავება, თქვა ამ მიიღება, თქვა არის ნარკოტიკული სამკურნალო საშუალებების შემცველი კომბინირებული პრეპარატები, რომელსაც პუსტარულად ამუშავებენ და იღებენ მოკლასეელება ინტრავენურად, მაგრამ არასრულწლოვანებში ძალიან პოპულარული არის უფრო პერიოდულად მისაღების სამკურნალო საშუალებები, ტაბლეტები და მიიღებს არათერაპიულ დოზას, გადაჭარბებულ დოზას და აღწევს ნარკოტიკულ თრობას. ნუ ძალიან ბევრი ეხა ცოტა ეს უხეში ნათქვამი იქნება, მაგრამ არის ეს პრეპარატები, არის რამდენად რეკომენდირებული იქნება, მაგრამ რამოდენიმე მათგანი ძალიან ცნობილია საზოგადოებისთვის და თავშევიკავებ ეხა ამ ეტაპზე. მოქმედება ეს სრულიშია რო რა თქმა უნდა, მოდით ყველა მიწოდეს ტრაზია ლაპარაკი. აი ეს ბერკეტი მოკლედ არსებობდა კანონმდებლობაში და ამის ცვლილება მოხდა 2009 წელს იმ ნონსენსური ჩანაწერით. პრაქტიკულად არანაირი კონტროლის მექანიზმი და ბერკეტი კანონმდებლობაში აღარ იდო, რომ მეორე ჯგუფის ფარმაცევტული პროდუქტი გაკონტროლებულიყო. მათი მიმოქცევა აფთიაქებში რა მეთოდით ხდებოდა? აქედან აი როგორ შევნიშნე, ძალიან ბევრი არის თქვა ისეთი მედიკამენტი მეორე ჯგუფის, რომელიც იგივე ნარკოტიკული თრობის მისაღწევად მიიღება. ეხლა აი ერთი ციკლი არის ისეთი, იმიტომ რომ არის არა, რას ამბობ, ფიქრო, იქ ხელების წამალი მეორე ჯგუფში შედის რაღაც თელირი არის ასე ფარმაკოლოგიური ჯგუფის დასახელებისგან თავშეკავები, იმიტომ რომ რაღაც გაკვირწილად რეკლამა არ გამოვიძიზა, ინტერესი არ გაუზარდა ვიღაც ახალგაზრდა და შეფათ და არ მივიდეს აფთიაქში. Ну, არის ეხა ერთ-ერთი მედიკამენტი. ხო, ვიცი. Ну, და ახლა 2012-2013 წლებში 126 მილიონი ტაბლეტის იმპორტი არის განხორციელებული. არანაირად საქართველოში რეალურ პაციენტებს არ ჭირდება. ეს არის მედიკამენტი, რომლის არათერაპიული დოზის გამოყენება ხდება ზუსტად იმ თრობის მისაღწევად. და ამ დროს კანონმდებლობაში არ გვიდეს არანაირი ბერკეტი, რომ აფთიაქში მათი მიმოქცევა გაკონტროლდეს. ვიზე გაიცა. რეცეპტი არის ერთგვარად კომუნიკაციის საშუალება პაციენტ სამედიცინო დაწესებულებასა და ფარმაცევტულ დაწესებულებას შორის. ეს ექსტრემალური გამონაკლისები თუ არის, აი მაგალითად, იმიტომ რომ ხშირად აფთიაქები დღეს ექსპრეს დახმარების ფუნქციასაც ასრულებენ და განსაკუთრებით ხანდაზმული ადამიანები ძალიან ხშირად იყენებენ ამ მომსახურებას. უნიფრებიან და იქვე უზომავენ წნევას და იქვე მისაღები იქნა წნევის მარეგულირებელი, რომელიც 1 იანვრიდან შედის ამ სიაში. ესეთი გამონაკლისი გამონაკლისი არ ახ მეთით რა არის ახლა ცოტა მოგვიანებით პერსპექტივაში ალბათ კლინიკური ფარმაცევტის როლის დანერგვას ვაპირებთ და ამას გარკვეული დრო დაჭირდება ახლა სასიკეთო ცვლილებებს და სიტუაციის გამოსწორებას მოგეხსენებათ ბევრი დრო ჭირდება ვიდრე ლიბერალიზაციის შედეგად მიღებულ თქვათ არასასურველი და არასახარბიელო შედეგებს ნუ ეს გარკვეულწილად ლიბერალიზაცია იყო და დროის უმცირეს მონაკვეთში მივიღეთ არასასურველი შედეგი რომლის გამოსწორებასაც მეწუნეთ რა ერთი ხელის მოსმით ვერ გამოვასწრებთ
გასულებს რაღაც გარკვეული დრო დაჭირდება აუცილებლად ამას. ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ერთ მოკლე კითხვას და უსწრებთ, რომ ძალიან საინტერესო. თვითონ აფთიაქებთან იყო ექიმი იმყოფებოდა ხოლმე, რომელსაც ადგილზე შეეძლო პაციენტთან დალაპარაკება, რაღაც საბუთი წაღება და იქვე გამოწერა რეცეპტი. ამას ხულის მოსამზადება. აი გასაგებია კი არის სამედიცინო სახეობები, მაგალითად, როდესაც კაბინეტები სამედიცინო, რომელიც ნებართვადი საქმიანობა არ არის და თუ კი სერტიფიკატი გააჩნია ამ ექიმს, მას შეუძლია განახორციელოს, მაგრამ არა აფთიაქში, თქვა აფთიაქის ქის მიმდებარე თან გვერდზე, ცალკე შენობაში შეუძლია სამედიცინო და მოკლებელი სამედიცინო. ჩავწერე ტესტი პატრა გამოკითხვა, ჩვენი აზრი ალბათ გასაგებია, მაგრამ რას ფიქრობს მოსახლეობა ამ ცვლილებაზე, ურეცეპტო წამოს რომ ვეღარ შეიძლება. ამ კანონს არ ვეთანხმები გამომდინარე იქიდან, რომ ყველა წამაზე უბრალოდ ექიმთან ვერ მიფა რეცეპტის დასაწერად, ზოგს არ შეუძლია ფიზიკური უნარი არ გააჩნია, ზოგს საშუალება არ აქვს. ცუდათავარდა ძლევა მამიწია, შევიდა და რეცეპტი ვეძებო? ვიცი რომ მჭირდება ადელფანის სიტყვაზე და შესულელია უბრალოდ. არის წამლები, რომლებიც სპეციალურად რეცეპტით იყიდება, ვიცი ასეთი წამლები, ძირითადად ფსიქოტროპულებია და მე თვითონ მკითხო, დანარჩენებიც ასე უნდა იყოს, იმიტომ რომ ან უფრო დაზღვეული იქნება საზოგადოება რაღაც შეცდომებისგან. ზოგი წამალი არ უნდა იყიდებოდეს, ზოგი უნდა იყიდებოდეს. რო გარეთ იყო და უცებ თავი ამ ტკივილის რეცეპტი რატომ უნდა მჭირდებოდეს, რომ უკეთა თავის ტკივილის წამალი მე არ მივესალმები. ყოველთვის ხო არ ვივლით ექიმთან და ეხლა რეცეპტის გამოწერა და ისე ცოტა ძნელია. ვიცი თვითმკურნალობა ზოგადად ბევრად უფრო ძვირი ჯდება, იმიტომ რომ საბოლოოდ იმ შედეგამდე მივდივარ, რომ მე სხვა რამეზეც ვფიქრდება მკურნალობა. თუ კი რაღაც სერიოზული მედიკამენტია, რომელიც დაუშვათ, შეიძლება ან რომელსაც შეიძლება ზიანი მიაყენოს პაციენტს, მაშინ რა თქმა უნდა რეცეპტის უნდა გაიცეს და ისე ზოგადად არა. ხშირად არის, როდესაც ბავშვები ყიდულობენ წამას და იქ და სხვა სხვა დანიშნულების მიხედვით იყენებენ და ხშირად კიდევ არის, რომ ვიღაცის თქმით მიდიან აყიდულობენ წამას და შეიძლება საერთოდ არ შველის იმ დაავადებას აცილებენ, რაც აი ქიმიის განკარგულება იქნება, შესაძლოა ნაკლები იქნება. სხვაპლი ამ კუთხეს სამამდევი ბავშვი ასე თქვა ენიოზა ამოს და მაგის აიფონს რაც ჩემიაზე და მეუღებელი ხალგაზდები გვეშმარი ფონს საწეხავს და აკეთებენ სხვადასხვა იმის და მაგებს უნდა იყოს. არის ადამიანები, ვისაც არ აქვს იმის საშუალება რომ ექიმთან მივიდეს და რაღაცა კონსულტაცია გაიკეთოს და თავისთვის იცოდეს რა წამალი ჭირდება და ამიტომ მე არ ვეთანხმები. მაგრამ თავის ტკივილის სწავლები ჩემზე ისე უნდა იყიდებოდეს, იმიტომ რომ ანაირი რეცეპტი ამას არ შეჭდება. გარკვეული ეს მაგალითი მოქმედების სამლები რომა ეს სამლები ალბათ აღარ გაიყიდა და ეს რეცეპტის გარეშე და ძალიან კარგია. განსხვავებული განსხვავებული აზმა გაიჟღერა, თუმცა რაღაცა ისეთი ტენდენცია გამოჩნდა, რომ ახალგაზრდები უფრო ხედავენ იმ პრობლემას, რაზეც ჩვენ საუბრობდით და მომხრეები არიან, რომ შეიზღუდოს, ასე უპრაკონოდ გაყიდვა, ხანდაზმულ ადამიანებს უფრო ეპრობლემება. თუმცა ერთმა მნიშვნელოვანმა რამემ მათ გაიჟღერა, თავის ტკივილის წამლის შეძენაზე იყო საუბარი და ეს თქვა ტკივილგამაყუჩებლები რამდენად შედის იმ ჯგუფში, ეს მე არ ვიცი. მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ დღეს მდგომარეობითაც მესამე ჯგუფის ფარმაცევტული პროდუქტის ნუსხა დამტკიცებულია. საქართველოს ბაზარზე დაშვებული არის დაახლოებით 1000-მდე დასახელების ფარმაცევტული პროდუქტი. აქედან დაახლოებით 2700 დღეის მდგომარეობით მესამე ჯგუფის ფარმაცევტულ პროდუქტს მიეკუთვნება. ესე იგი ისინი გაიცნო ყოველგვარი რეცეპტის გარეშე. არსებობს ასევე პირველი ჯგუფის მედიკამენტების ნუსხა, რომლებზეც გაცემის წესი დადგენილი არის კანონმდებლობით და დანარჩენი შეება მეორე ჯგუფის. მე მინდა ვთქვა, რომ მესამე ჯგუფის ფარმაცევტული პროდუქტის ნუსხა შეიცვლება, არის თქვა ერთ და იგივე ფარმაკოლოგიური ჯგუფის მედიკამენტები, რომელიც ჩვენ ბაზარზე დაიშვება იგივე რეჟიმში, თქვა რეცეპტით თუ რეცეპტით გასაცემი, როგორც არის დაშვებული ის მწარმოებელ ქვეყანაში. ეხლა მოხდება ფარმაკოლოგიური ჯგუფების მიხედვით გაერთიანება. მოკლედ იგივე თავის ტკივილის გამაყუჩებელი, მარტივი ტკივილის გამაყუჩებელი, იგივე გაციების საწინააღმდეგო სიცხის დამწევი, თქვა ცხვირის და ყურის წვეთები, კი, არასტეროიდული ანთები საწინააღმდეგო, ნიმესულიდი, დიკლოფენაკი, ეს ნიმესილზე და მემეებზე ყველა კეტოპროფენი, აბსოლუტურად ესენი იქნება ყველა ურეცეპტო გასაცემი. აქედან გამომდინარე იმ ამასთან დაკავშირებით ესე პანიკის აწევა, რომ მოდი მე იმ ფარმაცევტულ პროდუქტზე მომიწევს ექიმთან ვიზიტი, რომლის შეძენა შემიძლია ჩემით, ეს არ იქნება. ეს საშროება არ არსებობს. მოსახლეობა ამის წინაშე არ დადგება. Ну გუშინ გამოქვეყნდა ერთ-ერთი გაზეთი პეტრო მედიაში და საქართველოს არ ვიცი როგორ გამოხატო, ეხლა პრინციპი საწყენია ჩემთვის ეს, ჩვენი კოლეგა
მედიკი აკეთებდა ესეთ კომენტარს ნიტროგლიცერინთან დაკავშირებით. ნიტროგლიცერინი მიეკუთვნება მესამე ჯგუფის ურეცეპტოდ გასაცემ ფარმაცევტულ პროდუქტს. პლუს კიდე ვიც იყო გაკეთებული ესეთი კომენტარი, რომ საქართველოს დღესდღეობით მზად არ არის. მე არ მესმის ამ ხალხის. რა ხქია საქართველოს მზად არ არის? საქართველოს არ ყავს ისეთი სამედიცინო პერსონალი, რომელსაც შეუძლია ჩაატაროს კვალიფიციური გამოკვლევა, რომელსაც შეიძლება დასვას კვალიფიციური დიაგნოზი, რომელსაც შეიძლება შეარჩიოს ამ სამკურნალოდ მარტებაში იყო ეს? არა, იყო. და თუ არ ყავს ისეთი ფარმაცევტები, რომელსაც შეიძლება თქვა რეცეპტის წაკითხვა. მესმის ჩვენი გულის ამ ხალხის არ მესმის, რატომ? იცით, მკურნალობის პროცესში გამოდის, რომ საერთოდ ვარდება სამედიცინო მომსახურების რგოლი. მთლიანად ვარდება სამედიცინო პერსონალი. თუ კი პაციენტს თვითონ შეუძლია დაისვას დიაგნოზი, თვითონ ჩაიტეროს. ძალიან დიდი ბოდიში, ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ აი უგეუბნებია რომ გაგვწრიან და ვერ დავასრულებთ ამ თემას. ძალიან სასარგებლო იყო თქვენი სტუმრება. იმისაც ისტორიით რომ ეს პანიკა რომელიც ხო ხალხში არის, არ არის ხალხო არაფერი საპანიკო და მიყვეთ. მე ხომ ახოლებს და წავიდე ექიმთან. ხალბალიჯი. ნახვამდი ხო.